ამბობს ეროვნული სააგენტო ატმოსფერული ჰაერის ხარისხის მონიტორინგს ახორციელებს ავტომატური სადგურების საშუალებით. აღსანიშნავია, რომ უკანასკნელ წლებში მოხდა ჩვენი თანამკვირვებლო ქსელის გადაიარაღება და აღჭურვილია თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი სადგურებით. ეს სადგურები განთავსებულია 5 დედაქალაქში, ქალაქ თბილისში, ასევე სადგურები გვაქვს ბათუმში, რუსთავსა და ქუთაისში. ამ სადგურებზე მიმდინარეობს ჰაერის სინჯების უწყვეტი აღება და ასევე გვაქვს ინფორმაცია 8 მავნენი ურთიერთობების შესახებ და მონაცემები განთავსებულია ატმოსფერული ჰაერის ხარისხის პორტალზე air.gov.gr. სადგურები არის როგორც ფონური, ასევე გზისპირა. ფონური სადგურები განთავსებულია ლოკაციებზე, სადაც შედარებით ცუფთა გარემოა, ხოლო გზისპირა სადგურები განთავსებულია ისეთ ადგილებში, სადაც ინტენსიური სატრანსპორტო მოძრაობაა.